საპარტნიორო ფონდმა წყალტუბოს კურორტის განვითარებაზე მუშაობა დაიწყო. ფონდმა ხელშეკრულება გააფორმა საერთაშორისო კომპანიასთან, რომელიც კვლევას ჩაატარებს. სწორედ ამის შემდეგ ახდება ცნობილი, რა სამუშაოებია ჩასატარებელი და რა უნდა გაკეთდეს ინვესტორების მოსაზიდად. ვფიქრობ, წყალტუბოს აქვს განვითარების დიდი პოტენციალი. აქვს უძველესი ისტორია და მინერალური წყლები. ახლოს არის აეროპორტიც. ვფიქრობ, ბევრია გასაკეთებელი, ამიტომ მნიშვნელოვანია ეს პროექტი. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ ჩავერთეთ ამ პროცესში. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფრის შემდეგ კურორტი წყალტუბო ბევრ ინვესტორს დაინტერესებს. ვიცით, რომ უზარმაზარი მნიშვნელობის კურორტი იყო ეს ყოფილ საბჭოთა პერიოდში და ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ კურორტი აღორძინდეს, გამომდინარე აქედან დადებული იქნება ყველა ტიპის კვლევა, საბაზრო კვლევიდან დაწყებული ფინანსური მაჩვენებლებით, მათ შორის რა მოცულობის ინვესტიციები ჭირდება წყალტუბოს განვითარებას და შემოდგომისათვის ეს კონცეფცია მზად იქნება.